მოგესალმებით პირველ რიგში თარდი მინდა თქვა, იმიტომ რომ სოლიდარობა მაგ საქმეს არ უშველის და ანის ნათქვამით თქვა, რომ იბერიაზე ხარმედენ რამდენიმე ასეული ოჯახი დარჩა ლუკმაპურის გარეშე. მე იქ მუშაობდი და საათაოდ ვიცნობ ამ ადამიანებს და ასე დღომარეობაში ვართ, რომ ისევ დაიყურა იბერია და ისევ უმუშევარია ხალხი და არ ვიცი, დარც უზიარებ ახლა მათ. ზოგად ბატონ ანდის არ ვიცნობ მე და ტელევიზორიდან ვიცოდ ხოლმე, პირველად ნახე დღეს ცოცხლად და გულწრფელობას ძალიან პატივს ცემ. და დასაფასებელი თვისებაა და თქვენ თუ ახლა ამდენ ხანს რასაც ლაპარაკობდით, გულწრფელად ლაპარაკობ და მართლა გჯერათ, რომ ქვეყანაში კარგად არის საქმე, უბრალოდ რაღაცა პატარა დანაშაული მოხდა და ამაზე მყისიერი რეაქცია გაქვს თქვენ უკვე და ამას გამოიძიებთ, მაშინ კიდე არავუშავს. თუ თქვენ ამის გულწრფელად გჯერათ. მაგრამ ქვეყანა დაგვემხო თავზე, თუ ამას ვერ გრძნობთ, მაშინ აგერ მომისმინეთ. დამხობილი გვაქვს თავზე ქვეყანა. აბსოლუტურ ჩიხში შევიდა, მე-7 წელი დაიწყო ქართული ოცნება 6 წლის თავზე. სრულ კრიზისშია მთელი ქვეყანა. ხალხი არ გაღატაკებული. ის კაცი რო პირდებოდა რომ 4 წლის თავზე ჯიბეზე იგზნობთ, რომ ხეირიანი ამბავიაო. თვიდან თვემდე მეც და სხვაც კრედიტის ფულს რო ვახურდავებ, თვიდან თვემდე მეზდება და ხელფასი არ მეზდება და თვიდან აგერა 270-ა დღეს. და 3-ზეაო, ისე როგორც დაგიბარებიათ, რაც არ უნდა მოგვიყვნენ ზღაპრები იმათო. ერთ-ერთი ბენზინი გაძვირდა. ერთ-ერთი მინისტრი ამბობდა რომ მაგ ჯიბებიდან ფუჭა-ფუჭა ფული ამოდიოდა. მინისტრები რასაც ამბობენ, მაგის თქვათ, აგერ სპორტის ყოფილი მინისტრი რეებს ლაპარაკობს, დეპუტატი რეებს ლაპარაკობს. ეს საქმეებიც რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხალხი არის უბედურ დღეში. წამოდით აქედან დაგათვალიერებინებთ, ხალხი რა დღეშია, რომ მეუნებით მე თვითონ დავდივარ ფეხით და მეტროთი. სამომყევით მეტროში ვიაროთ ერთად კამერების გარეშე და მართლა განახებთ ხალხი რა დღეშია. ლუკამაპური ენატრება ხალხს და დილიდან საღამომდე როგორ გაიტანოს თავი იმაზე ფიქრობს. თელ საქართველოსში ამ დროს ზუსტად ისეთ მდგომარეობაში შეხვედით. თქვენ როგორც იყო სააკაშვილი 2012 წელს. გირგვიანი საქმეს როგორ გამოიძიებდა, თავის თავს ხوار დაიჭერდა. ზუსტად იგივე მდგომარეობაში ხართ ახლა თქვენ. რა უნდა გამოიძიოთ? 2 დღის წინ გააყალბა კიდე პროკურატურა. პროკურატურა საქმეს უნდა იძიებდეს და 2 დღის წინ დადგეს რაღაცა სამარცხვინო ამბავი, რაც დღეს მოგვაჩეჩეს როგორც ფაქტი. წარმოიდგინეთ, ეხა შეხედეთ. კარგით. აბა რას გვეუბნებიან ახლა ამ თემების განმავლობაში? სპორტის მინისტრი ყოფილი, რომელიც უზარმაზარ ხელფას იღებდა და როცა ამას ამბობდა, მაშინ რკინიგზის სამეთვალყურეო საბჭოში იყო, რა უნდა და ყიფიანს იქ არ ვიცი, მაგრამ ეს სხვა ამბავია. გვეუბნება რომ მე და ერთ-ერთი ბიზნესმენი დავჯექითო და წერდით ჩანაწერებს და რაღაცა ტყუილებს ვამბობდითო. კარგი ბატონო. აყალბებდნენ ყიცებს. ხო, აყალბებდითო, რაღაცა ტყუილებს ლაპარაკ ხო გითხრა სიტყვა სიტყვით. ეხა გამოდის დეპუტატი. დეპუტატი ხელფას იღებს, უზარმაზარი ხელფასი აქვს, დარწმუნებული GPM სახურება უშველებელი და კაბინეტი აქვს სასწაული. უზარმაზარი სახურება. ერთი ძამით რო ენჭირები ვიცი რაც გემსახურება. დეპუტატი. გამოდის დეპუტატი და იძახის რო. სწორი ინფორმაცია. ზაფხულშიო. ზაფხულშიო შევხვდითო მე და სუბელიანიო და შევთანხმდით რომ ტყუილები გველაპარაკაო. ამის მერე კიდე ოქტომბერში შედის რომ ტყუილები ელაპარაკოთ და ამის შემდეგ კიდე რამდენიმე დღეში მიდის რაც პოსკრიპტუმში ანონსი გავიდა რომ კიდე ტყუილები. ჯო მეტი საქმე არა გაქვთ. სპორტის მინისტრ დეპუტატებს ქართული ოცნება მეტი საქმე არა გაქვთ რომ იაროთ და ტყუილები არ ჩაწეროთ ხოლმე? კარგი, ვითომ ყეყეჩები ვარ და ბრიყვები და ვერაფერს ვერ ხვდებით, მაგრამ მეტი საქმე არა გაქვთ. ქვეყანაში პრობლემა არ არის რომ ტყუილები არ ჩაწეროთ ხოლმე? და როგორც მე სიგიჟია თან აქედა რაც გამოდის, მე რაც ვთქვი, იმიტომ რომ თავისივე ხელისუფლების ყოფილი თანაგუნდელების საწინააღმდეგო დააკეთებენ ამას, იმიტომ რომ ყიფიანი რა საქმეზეც ლაპარაკობს, ის ხელისუფლების საწინააღმდეგო საქმე ლონდონის სასამართლოში, აქაც მირზა სუბელიანი თავისივე თანაგუნდელების საწინააღმდეგო წერს. ეს ზაპრები, ეს ფილმი ნანახი გვაქვს, აი ეს ცირკაჩობა მართლა გვაქვს ნანახი. ბასტი და ბუბუო რო გითხრა მაშინ პროკურატურამ, აი ციხის კადრები როგორ ვითომივათ მათ დადგეს. ესენი ნანახი გვაქვს, ამიტომ გაუშვით წინა ხელისუფლება და იმიტომ მოგიყვანეთ ჩემო ბატონო. იცით რას გეტყვით? ხალხი რო გაღატაკებულია. მეორე მხარეს რა ხდება, იცით? ჯიბე გახრეტილები რო მოხვედით ეს ოცნების ხალხი. დაი ამ დვარეცებს რო იშენებს აგერ. აი ეს ხდება და თქვენ გონიათ ისეთი გოიმები ვართ რომ კიდე ტაშ დაგიკრავთ? 4 წლის თავზე ჯიბეზე იგზნოთ, ჩემ ჯიბეზე ძნობ. თქვენი არის დვარეცები, ბესელიასი. იმე პატიმრებით რომ ვაჭრობს ბესელია და სესიაშვილი, რა მტკიცებულებები გინდათ ახლა მეტი? წავიდეთ და ჩამოგიმეთ რა მტკიცებულებები? კაი, თქვენ გინდათ მტკიცებულებები, მაგრამ ჩემთვის უკვე ყველაფერია გასაგები. თქვენ ხართ ჩაძირულები კორუფციის ჭაობში. თქვენ ხართ რეალურად მექსთამეები.
მთელი ქართული ოცნება, რომელმაც კიდევ უფრო გააღატაკეთეს ქვეყანა. ფაქტი დამისახელეთ, ვინ არის თქვენი ჭირიმე რა. რას ქვია პეტრო? რეალური დამასრულებინეთ. თქვენ ისეთ რაღაცებს ვისმენდი, რომ თქვენი ჭირიმე ეხა მაცალეთ, აგერ 6 წელია გიყურებთ რას უშვებით ამ ქვეყანას და ეხა ორი წუთი მომისმინეთ როგორ შეიძლება. კონკრეტული კორუფციული ფაქტი მითხარით. ფაქტია, თქვენი ჭირიმე რა. არგი ეხლა. კონკრეტული კორუფციული სიცოცხლეა, მე ხი არ დაგეცეს ისეთ რაღაცებს იძახით, რაც პრემიერში გავასრულეთ, თუ შეიძლება ამასთან საკამათო არ არ მოსულა. ამასთან ისე არ მომიმართ. ძალიან მოკლედ რა, ძალიან მოგმართავთ მე თქვენ ნორმალურად მოგმართავთ. წესიერად გელაპარაკებით. ძალიან წესიერად, იმაზე წესიერად გელაპარაკებით, ვიდრე საჭირო. დავამართეთ ადამიანს, რომ გაცეთ ნორმალურად პასუხი. კონკრეტული ფაქტი დამისახელეთ, მე იყო კორმოგისმინეთ, ვინ არის ბატონო? ბოდიშს ვიხდი თქო, მაგრამ რობოტის მართალი ყურს ვაბრთ რო ყურს რო ჯიპები და ვინ დადის ჯიპი? ვინ დადის ჯიპი? ვინ არამეჩეთს ვისაც ახურება ჯიპი? და ყვილია ბატონო, ყვილია კაცო, გიორგი დავასრულეთ, თუ შეიძლება რა. ქაშვილი ქუმსიშვილი რომ გაუშვეს და ალავიციას შემდეგ ვის წინააღმდეგ არის ის საქმე აღჭურვა? მაგარი თურმე რა მოტივით გაუშვეს პრემიერ-მინისტრი სიღატაკი ყოფილა ქვეყანაშიო და იმაშვებია რა ქვია და ჯვარეცებს იშენებენ ეგ. არცერთი ხელისუფლება არ იძახდა არასდროს რომ ჩვენ დამნაშავევართ. მე რე იხდება მაგ საქმეების გამოძიება თორე ნორმალური გიორგი ერთ წინადებას ვთქვი. ნორმალური ხელისუფლების მართლაც და ნამუსიანი ხელისუფლების მართლაც და ყისიერ რეაგირება იქნებოდა რომ შინაგან საქმეების გაუშვებდნენ და აი ახლაც აი ხელის ბიჭი რო არის მთავარ პროკურორად დასმული აი მასაც გაუშვებდნენ და მართლა საზოგადოებრივი მაღალი ნდობის აღჭურვილ ადამიანებს დანიშნავდნენ ერთ თანამდებობაზე მეორე თანამდებობაზე და აი წაიყვანონ აგერ ეს ორი კაცი იქითროზის კუთხეში და დასვან ერთ შინაგან საქმეთა მეორე მთავარ პროკურორად და დავიჯერებ რომ ხელისუფლება მართლა აი ხილა თვალები რომ თურმე დანაშაული ჩაგვიდენია და ეს ფარცხალაძე რო დააჯდა ამ ქვეყანას თავზე და თანამდებობიდან წასვლის მერე ერთ დღეში რომ მილიონერი გახდა ეს გამოიძიოთო მაგრამ ამას კი არ უყურებ ჩვენ ჩვენ უყურებთ მყისიერად კიდევ უფრო დიჭაობში გადაშვებას და ახლა მე მინდა ყველას უთხრა იმ ადამიანს ვისაც უყვარს ეს ქვეყანა ჩემ გარშემო უკვე კაც და ქალს აღარ ვიცნობ რომელიც ან კანადაში არ გარბის ან ავსტრალიაში არ გარბის ან სადღაც ყველა გაქცევაზე არ ფიქრობდეს და მე ვისაც უნდა ამ ქვეყანაში დარჩენა იმ ხალხს ვეუბნები რომ ყველას ამოცანა თუ ეს ქვეყანა გვიყვარს რომ აი ესენი დვარაცებში რო ცხოვრობენ და ჯიპები და რო ვერ ხედავენ სინამდვილეში სიღატაკეში როგორი ხჩობა ქვეყანა აი ეს ხალხი უნდა გაუშვათ ნორმალური ხალხი უნდა დავირაზმოთ რომ ეს ქვეყანა გადავარჩინოთ. აი ქამდე მიიყვანეთ ჩემო ბატონო თქვენი მართლობის 6 წლის თავზე ეს ქვეყანა და მეც და სხვებიც ამისთვის გადავდებთ თავს რომ თქვენ ჩამოგაბძანოთ იმ ჯიპებიდან და გამოყაროთ იმ დვარეცებიდან და ნორმალურ ადამიანებმა გადაიბარონ ამ ქვეყნის მართვა. აი ეს არის ყველაზე დიდი ამოცანა დღეს. იმიტომ რომ თქვენ რო ამოწურულები ხართ და გაკოტრებულები აგერ ჯიყურებთ თემი დანარჩენ საქართველოს. ერთი პასუხი რა ძალიან გთხოვთ რა. აი ხა ბატონ მალეკომ რაც ბრძანა რომ თურმე სახელმწიფოს ხარჯზე პარლამენტის წევრებს და ჩვენ გვემსახურება ჯიპები დაასახელოს ერთი კონკრეტული ფაქტი. ხედავთ ხარ? დაასახელოს. ხედავთ და ხედავთ თუ ხედავთ? ხედავთ რა იყო? ხედავთ რა ვიგე? რა ვიგე? დარდადი ხარ? სახელმწიფოს ხარჯზე არ მემსახურება არც მე, არც ჩემს ბევრ კოლეგას, არც ჯიპი, არც მანქანა. სამდომარე ცხენით დადო. და ეხა პასუხი, ამიტომ კეთილი ინებეთ და ბოდიში მოიხადეთ საზოგადოების წინაშე, ხედავთ ყვილს რომ იძახეთ, ვინ დადის ჯიპი? ყვილს ილაპარაკ ხოთა წესიერად მელაპარაკ ყვილია. რა ყვილს ვინ პარლამენტის სამდომარე ველოსიპედზე საზოგადოების ჯიპი არ დადის. სახელმწიფოს შესაბამის ყველა თანამდებობის პირს, ვინც არის უმაღლესი თანამდებობის პირი, პარლამენტის თავმჯდომარე არის საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი, ამ ადამიანებს ემსახურებათ მანქანები, მაგრამ პარლამენტის ემსახურებათ, ხო? კიდევ ერთხელ გითხარით, პარტიები დაგატონიერები რო დარბინდა? და ამ ადამიანებს დაგატონიერები რო დასტატიებია. ნიშნ რა, ვერ გამა. ყვილი არ უნდა იკარგაკეთეს ეს რაღაცებს. 4 მილიარდის ხელშეკრულება ერთ-ერთა მოლაპარაკებით აქვს გაკეთებული. მარტო სამტრედიის მონაკვეთზე 70 მილიონი აქვს შეჭმული ფულის. მერიის არაერთი კორუფციული ფაქტი. ამისი დებატებში აქ პატარა ბიჭი რო იჯდა. იმის თავის ცოლსაც კი 200 000 ლარი გადაურიცხეს მე და მერიის ბიუჯეტიდან. რა აგერ წინაკვირაში არ ნახეთ კაცო სესიაშვილის სახლი, მანანა კობახიძის სახლი, რამდენი სახლი, რამდენი ფაქტი გინდათ? და რომელიმე ფაქტი გამოიძიეთ თქვენ? თქვენ არაფერს არ იძიებთ, იმიტომ რომ ყველა ხართ ერთი დანაშაულებრივი სისტემის თანამონაწილე. უბრალოდ თქვენ შორის განსხვავება არის, ვის მეცაძლებს ფულს, ივანიშვილი ვის ნაკლებს. რა ხეგან რა რა მაინც თუ ნახავთ რომ ერთი თეთრი უკანონოთ არის, ნახავთ
გამარჯული. ვერცეც ვერ ნახავთ და იმიტომ აშენ და იუსტიციის სახლი როიცოთ. ბატონო არის. ბატონო ერთხელ გასწავლე და რაც წეხან დავსვი. ძალიან ძალიან მოკლედ. შემთხვევისთვის რო საზოგადოებად მეც მაინტერესებს პროკურატურა მიიღო თუ არა შესაბამისი ზომები, აი დარეკვასთან დაკავშირებით, რაც კანონით არის გათვალისწინებული თუ არა და საჯელახსულების სამინისტროში ვინმე პასუხისგებელი პირი გამოყოფეთ. აი ამასთან დაკავშირებით, არა დეპუტატიგა, არა პარლამენტის წევრი ხარ. პარლამენტის წევრი ხარ და რეაქცია სექტორთან. ძალიან ერთი წინადადება გთხოვ. თქვენს პარლამენტში ზის უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობის მილიონერები. თქვენ როცა ამ დეკლარაციის მიხედვით ეს რაც დეკლარაცია, რაც არ ვიცით სხვა თემა. ხათმოყარეს ფული? ბოდიშს ვიხთი, 3500 ლარისთვის შემოვიდნენ პარლამენტში. თქვენ თვითონ მიახსენეთ რომ პარლამენტის წევრობამდე იყვნენ მილიონერებიო და ადამიანები პარლამენტის წევრობამდე იყო მილიონერები. აი მე ძალიან მაინტერესებს ბატონო ანუ რისთვის ზის პარლამენტში გორის მაჟორიტარი დეპუტატი? ძალიან მაინტერესებს. რისთვის ზის პარლამენტში? აი რა საკანონმდებლო ინიციატივა შემოიტანა ერთი მაინც ბატონმა მაკრახაძემ. რა რისთვის ზის მაგალითად ოქრიაშვილი? აი რა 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 იდეები აქვს? მართლა მაინტერესებს.